პანდემიურ 2020 წელს სოფლიოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 52%-ით შემცირდა გაეროს ვაჭრობისა და განვითარების კონფერენციის ანგარიშის თანახმად უცხოური პირდაპირ ინვესტიციების ნაკადი 2020 წელს 1.5 ტრილიონი დოლარიდან 859 მილიარდ დოლარამდე შემცირდა 2021 წელს კი მისი მხოლოდ 10.15%-იანი ზრდა მოსალოდნელი ანგარიშის თანახმად მიმდინარე წელი ყველაზე რთულია განვითარებადი და გარდამავალი ეკონომიკის მქონე ქვეყნებისთვის მათ შორის არის საქართველოს რომელიც სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე არასახარბიელო ეკონომიკის მდგომარეობის მქონე ქვეყნად სახელდება, სადაც პირდაპირ უცხოურ ინვესტიციების მოსულობა ისტორიულ მინიმუმზეა და მართლაც ასეა. სალომე ლემონჯავა არ ყვევდა დეტალებს და შემოგვერთდება დეტალებით. სალომე, როგორია რეალურად პროგნოზი, რამდენად უნდა ველოდოთ კიდევ უფრო მეტად ინვესტიციების კლებას? კლება განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული გარდამავალი ეკონომიკების ქვეყნებში დაფიქსირდა. ანადა წელთან, თქვათ 2019 წელთან შედარებით 77%-ით შემცირდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების საერთო მოცულობა. სწორედ ამგვარი ქვეყნების სიაშია საქართველოც, უფრო ზუსტად სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონში. დსთ-ს ქვეყნებსა და საქართველოში საერთო ჯამში FDI-ის შემოდინება განახევრდა და 24 მილიარდი დოლარი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ ეს რიცხვი 2003 წლის შემდეგ რეგიონში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. კონკრეტულად დსთ-ს ქვეყნებსა და საქართველოში კი FDI-ს 64%-ით იყო და 18 მილიარდი დოლარი შეადგინა. საქსტატის წინასწარი მონაცემებით მოგეხსენებათ, რომ საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2020 წელს 616 მილიონ 900 დოლარი შეადგინა, რაც თითქმის 53%-ით ნაკლებია 2019 წლის დაზუსტებულ მონაცემებზე. საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით, დსთ-სა და საქართველოში ძირითადად შემცირებულია რეგიონალური პროექტების დაფინანსება, მათ შორის სამთო ოპერატიული მრეწველობის ტრანსსასაზღვრო პროექტების მიმართულებით, ასევე რიგ ქვეყნებში ინვესტიციების კლებაზე აისახა ეკონომიკური სანქციები და გეოპოლიტიკური არასტაბილურობა. ამხრივ ასევე გამორჩეულია რუსეთის ფედერაცია, ანუ რეგიონში ყველაზე მსხვილი ინვესტიციების მიმღები ქვეყანა, სადაც 70%-ამდე შემცირდა ინვესტიციები და 10 მილიარდი დოლარი შეადგინა. საინტერესოა ისიც, რომ ინვესტიციები სამხრეთ ევროპაში შემცირებულია, მიუხედავად იმისა, რომ ეს რეგიონები უფრო ახლოსაა ცენტრალური ევროპის ქვეყნებთან. საერთო ჯამში სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში მხოლოდ 3 ქვეყანამ დააფიქსირა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობის ზრდა, ესენია ბელარუსია, ყაზახეთი და მონტენეგრო. საქართველოში სადღაც 1 მილიარდი დოლარის ინვესტიციას მოაქვს დაახლოებით 4-5% ეკონომიკური ზრდა. ანუ მთლიანად ინვესტიციებზე დგას და რა ვნახოთ, რომ როცა მცირდება ინვესტიციები, ეკონომიკაც კვეთრად მცირდება. ყველაზე მეტად შემცირდა ინფრასტრუქტურული პროექტები, იქნა გამომინარე, რომ განვითარებად ქვეყნებში ყველაზე დიდი წილი სწორედ ინფრასტრუქტურულ პროექტებს უჭირავს. ხაზი მაგას კიდე ერთხელ უნდა გავუსვათ, რომ 2020 წლამდეც კი პანდემიამდე კვეთრად მცირდებოდა ინვესტიციები, რაც საქართველოს შემოდიოდა. გაცხადების შემცირება და პირიქით იზდებოდა, მაგალითად რეგულაციების გამარტივება და პირიქით უფრო მკაცრდებოდა ბევრ ამაზე რეგულაცია და ყველაზე მთავარი რაც არის საკუთრების უფლებების დაცვის მხრივ, ბოლო წლებში სერიოზული პრობლემები გვაქვს და ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი სწორედ ეს არის ინვესტიციები როარ შემოძრო, საკუთრების უფლებები არ აქვს დაცული და სასამართლო არ აქვს ძლიერი. დასავლეთ ევროპიდან და ამერიკიდან ცოტა უფრო მეტი ფული გამოდის და მიდის განვითარებად ახალ ბაზრებზე, როგორც ამ მათ ეძახიან, ხო? მაგრამ სამწუხაროდ ამ ახალ ბაზრების კატეგორიას რო შეხედოთ, ჩიგნით სხვადასხვანაირი წარმატებები აქვთ. საშუალო ვარდნა ინვესტიციების მაგ კატეგორიაში შედარებით პატარაა, სადაც 8%-ია და ჩვენ შემთხვევაში განახევრებულია ფაქტიურად, იმიტომ რომ სანაპირო კლიმატი ძალიან ცუდია. ამას დაემატა გაურკვეველი რეგულაცია, როცა მაგალითად კომუნიკაციის მარეგულირებას შეუძლია, რომ ფაქტურად ბოდიში ჟარგონისტვის კომპანია აახიოს მაგალითად რაღაც აზერბაიჯანელ ინვესტორს. რაც ეხება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების გლობალურად შემცირებას, მსოფლიო მასშტაბით 2020 წელს გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 52%-იანი კლება დაფიქსირდა. ანგარიშის მიხედვით კლების მოცულობა თითქმის 20%-ით დაბალია, ვიდრე ეს 10 წლის წინ გლობალური ფინანსური კრიზისის პერიოდში იყო. განვითარებულ ქვეყნებში ჯამში 60%-ით შემცირდა ინვესტიციები, მათ შორის მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში საინვესტიციო პროექტის კლებამ 59%-იანი ვარდნა დააფიქსირა, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. ევროპაში კი ინვესტიციების ნაკადი დაახლოებით 2/3-ითაა შემცირებული. კერძო ინვესტიციების კლების თვალსაზრისით კი პანდემიამ განსაკუთრებით დააზარალა ინფრასტრუქტურა, ჯანმრთელობა, სურსათი და სოფლის მეურნეობის დარგები. სოფლის მასშტაბით კლება ფიქსირდება განათლებისა და განახლებადი ენერგიის მიმართულებითაც. ანალიტიკოსების თქმით კი ზოგადად ამგვარი გლობალური კრიზისის დროს განვითარებული ქვეყნები ნაკლებად ზარალდებიან, რადგან სწორედ ისინი არიან მთავარი ინვესტორები, მიუხედავად იმისა, რომ მათი ინვესტიციები სხვა ქვეყნებში არ
მიედინება, ის თავის ადგილოს მაინც რჩება, რაც შემდგომ კონკრეტული ქვეყნის სტატისტიკურ მაჩვენებელსაც აისახება. Ის დამეხედვით თუ გამოწვევებს, ეკონომიკურ გამოწვევებს, როგორ უძლებს ესა თუ ის რეგიონი ან კონკრეტული ქვეყანა, ამის მიხედვით იღებენ ინვესტორების გადაწყვეტილებას, არჩევენ ისეთ ტერიტორიებს, ისეთ ეკონომიკას, სადაც მეტი სტაბილურობის უკვე შეგრძნება. ესეთ ქვეყნებია იქ, სადაც საფონდო ბაზრები მაღალ დონეზე არის განვითარებული, იმიტომ რომ იქ სწრაფი რეგენერაცია ახასიათებს როგორც წესი ესეთ ეკონომიკებს. ეს არის ამ შემთხვევაში შტატები. ევროპის მიმართულებით შეიძლება ითქვასო ცენტრალური ევროპა უფრო, მათ შორის გერმანიამ კარგი ზოგადად მაჩვენებლები აღაჩვენა, თუმცა მას ამ პერიოდისთვის აქვს ზოგადად ვარდნა, მაგრამ ზოგადად თუ ტრენდში გადახეკავ მოცულობების თვალსაზრისით, მათზე ევროპის მიმართულებით ისევ და ისევ ვთქვათ ჩინეთი, რომელსაც გარკვეულწილად ლოკომოტივად ვთქვათ სახელმწიფო რესურსი აქვს ძირითადად. გაერო-ს ვაჭრობისა და განვითარების კონფერენციის ანგარიშის მიხედვით, მიუხედავად ეკონომიკის აღდგენის პროცესისა, ცალკეულ ქვეყნებს წლები დასჭირდებათ, რათა ჩვეულ რიტმს დაუბრუნდნენ. ამ ნაწილში საქართველოც, თუმცა საინტერესოა ისიც, რომ ინვესტიციების სწრაფი მოზიდვის მიზნით საერთაშორისო ორგანიზაცია გამოყოფს ტექნოლოგიურ დარგებს, ციფრულ სექტორებს. ანგარიშის თანახმად, ქვეყნები, რომლებიც შეძლებენ ამ მიმართულებით განვითარებას, უცხოურ ინვესტიციებს უფრო სწრაფად მიიღებენ.